როგორც უკვე მოგაწოდეთ ინფორმაცია, თელავში PCR ლაბორატორია აშენდება. ამის შესახებ გასულ კვირას განცხადება დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის კახეთის რეგიონული განყოფილების უფროსმა გააკეთა. ნელი ხიზანიშვილის ინფორმაციით, ლაბორატორიის მშენებლობა მისივე სამსახურის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ადგილობრივი განყოფილების ბაზაზე მიმდინარეობს. Ადგილზე უკვე იმყოფებოდნენ ლუგარის ლაბორატორიის სპეციალისტები. Ისინი არსებულ სიტუაციას ადგილზე გაეცნენ და სამომავლო აქტივობებით შესაბამისი ლაბორატორიული საიჟინრო და უსაფრთხოების სტანდარტების მიხედვით დაგეგმეს. თელავში PCR ლაბორატორიის მშენებლობასა და მნიშვნელობაზე განცხადება დღეს ექიმმა ინფექციონისტმა შოთა რაინაულმაც გააკეთა. Რა მდგომარეობაშია ახლა? შენებარე პროცესია. ჯერჯერობით შენებარე პროცესია. დიახ, ჩვენთან წინა კვირას ორი დღის განმავლობაში ჩამოსული იყვნენ ლუგარის ლაბორატორიის ლაბორატორიული დეპარტამენტის უფროსი და ასე PCR ლაბორატორიის ხელმძღვანელი, რომლებმაც ადგილზე ნახეს სიტუაცია, რომ როგორ დაიგეგმოს, იმიტომ რომ მოიხსენებათ, რომ ყველაფერს თავისი ლაბორატორიული სტანდარტები, საკმაოდ ესეთი სტანდარტებია, რომელსაც უნდა აბსოლუტურად ზედმიწევნით შესრულება, დაწყებული საინჟინრო სტანდარტებიდან და დამთავრებული ლაბორატორიული სტანდარტებამდე, აღჭურვილობამდე და შრომით რესურსებამდე. და აქედან გამომდინარე, მათ დაგვიგეგმეს, როგორ რანაირად, ისე რომ ბიოუსაფრთხოების წესები არ დაირღვეს, იყოს დაცული. ამ სახის ლაბორატორია გააჩნია, რა ფუნქციები ექნება. მარტო ეს ვირუსი ხო არ არის, მუდმივად საჭირო ხდება არსებული ვირუსების გამოკვლევა, რაც ცირკულირებს იმ პერიოდში. ეს სეზონური იქნება თუ არასეზონური, დაწყებული ვთქვა წითელა წითურა თუ გრიპის თუ ვთქვათ RS ვირუსები, რესპირატორული ვირუსები, ხანტავი, ნუ ბევრია ვირუსები არის განუწყვეტელი და ხშირად საჭირო ხდება იდენტიფიცირება, ამას ემსახურება. თუ ამის ფუნქცია ექნება და არ იქნება სტანდარტიზებული მხოლოდ ერთ ვირუსზე აგებული, მაშინ ნუ გითხრ პირდაპირ გეტყვით, რომ დიდი მნიშვნელობა არ ექნება, მაგრამ იმედია, რომ ექნება სრული ლაბორატორიული ფუნქცია.